უკანონო და დაუსაბუთებელი გადაწყვეტილება ასიაფასებენ სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილებას ქართული ოცნების შემომწირველთა ადვოკატები. დღეს მეორე ინსტანციის სასამართლომ ოთხი პირის ჯარიმები ძალაში დატოვა. შემომწირველები ჯარიმის გადახდას მაინც არაპირებენ და ევროსასამართლოში ჩივილისთვის ემზადებიან. საუბარია ქართული ოცნების სასარგებლოდ გადარიცხულ იმ შემომწირველობებზე, რომელთა გამოც საქალაქო სასამართლომ კოალიციის შემომწირველები და საწევრო შემტანები თანხის ხუთმა გეოდენობით დააჯარიმა. იმ მოტივით, რომ არსებობს ყველა შემოწირულობის წარმომავლობის დამადასტურება. Сабутаби, даджари мебуле, магадат квадлева, сапелацио, сасамат, лошига, сачеврес, тумца дрес, матим ткице буле, беби, арца, апелацио, марга и твари сина. Протести с нищо, даджари мебулта, ефтерт маду, като мадар базицки датова. Мас, картулиот на бисахал газордули, птиц, цавравиц, михман, ромлеп, сац, моса, мартлем, цесвеги, здарго, визгамо, ора, слариани, джари мебигамо, уцера. Древнее сосамарто процессе мусамартлем арда ушва, датус харисмирц ардгенили церлобитим ткицебуле беби ромлитат чен дамате бит вадаст уребдитром шепесекцияши мушаобисас чем смартсмен без Виктор Джапарицис хелпаси сахит шемусавли сахит мире були конда отмоздат схрата скутаси лари. Робот пирели инстанции сасе древанделма сосамартлем сапелацион чатвалоро მე ეს თანხა არ უნდა მქონოდა, იმის მიუხედავად, რომ დოკუმენტალურად ყველანაირად დავადასტურე, რომ მე მაქვს საკმაოდ დიდი ხელფასი, წელს ავიღე დიდი პრემია თებერვლის თვეში. მას შემდეგ, რაც მოსამართლემ არ დამეკმაყოფილა აღნიშნული შრომდგომობა, მე ჩავთვალე, მივიჩნიე, რომ ჩემ სასამართლოში საქმის განხილვაში მონაწილეობის მიღებას აზრი არ ქონდა, ვინაიდან უკვე წინასწარ ცნობილი იყო სავარაუდოდ რა გადაწყვეტილება იქნებოდა გამოტანილი და პროტესტის ნიშნად დავტოვეს ხდომის დარბაზე.